ზუგდიდის პროკურატურის მიმდებარე ტერიტორია დღეს რამდენიმე საათის განმავლობაში გადაკეტილი იყო. იქ არც ჟურნალისტებს და არც მოქალაქეებს უშვებდნენ. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ სამართალდამცველებმა პროკურატურის შენობასთან ტროტილი აღმოაჩინეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს, რომ ნივთიერება აფხაზეთიდან შემოიტანეს. ქართული ოცნების ლიდერი ირაკლი ალასანია კი, რომელიც იმ დროს ზუგდიდში მოსახლეობას ხვდებოდა, დარწმუნებულია, რომ ეს უბრალოდ დამთხევა არ იყო. გიორგი მანჯავიძე ცოტა ხნის წინ დაბრუნდა ზუგდიდიდან. ზუგდიდში დილა სამეგრელოს ზემოსვანეთის სამხარეო პროკურატურასთან ნაღმის აღმოჩენით დაიწყო. ასაფეთქებელი ნივთიერება ტროტილი დილის 9 საათისთვის აღმოაჩინეს და იქვე გააუნებელყვეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ნაღმი აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორიიდან გადმოიტანეს. ეჭვმიტანილი შემთხვევის ადგილზე დააკავეს, თუმცა მისვინაობას სამინისტრო არ ამხელს. ასაფეთქებელი ნივთიერება ამოღებულია და გაუნებელყოფილია შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური ოპერაციების ცენტრის განაღმის სამმართველოს მიერ. საქმეს იძიებს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი. პროკურატურასთან ნაღმის აღმოჩენა მოგვიანებით ჟურნალისტებთან პოლიციის დაპირისპირებით გაგრძელდა. შემთხვევის ადგილზე მისულ ჟურნალისტებს პოლიციის თანამშრომლებმა გადაღების საშუალება არ მისცეს. ადგილობრივი კუდის უფროსმა რუსლან შომახიამ კი ნეტგაზეთისა და ლაივ პრესის ჟურნალისტებს მეხსიერების ბარათები წაართო და მასალა წაუშალა. ადრიო ჩქარაო და წამართვეს კამერა და ამაზო მეხსიერების ბარათი სადააქო და მეუთხარი არა აქვს. როგორ არა აქვს? ნუ მეხსიერების ბარათი ამოიღეს და წაიღეს. ნაღმის აღმოჩენიდან ცოტა ხანში დღის პირველ საათზე პროკურატურასთან მომხდარ ინციდენტს გამოეხმაურა ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი. ირაკლი ალასანია ზუგდიდის მოსახლეობასთან შეხვედრას მართავდა. რაიონის შტაბის ხელმძღვანელად ინიშნება სერგო ჩაჩიბაია. ის გამოვა უკანონო პატიმრობიდან ისევე როგორც ყველა ჩვენ ციხეში დღეს უსამართლოდ დაკავებული ადამიანი. ირაკლი ალასანია სამეგრელოში მოსახლეობაზე ზეწოლის ფაქტებსაც შეეხო. სიტყვით გამოსვლის ბოლოს კი განცხადება გააკეთა იმის შესახებ, რომ ქართული ოცნების ზუგდიდის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელად ის ერთი თვის წინ პოლიციის მიერ დაკავებულ სერგო ჩაჩიბაიას ასახელებს.